სალომე სამადაშვილი ახო ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით ქალდონ სალომე, მადლობა გადაცემაში ჩართვისთვის. მოგესალმებით. თქვენზე რა შტაბეჭლება დატოვა დღეს ბატონი ბრიგადის განცხადებებმა, უმრავლესობის ქცევამ და რა დასკვნა გამოიტანეთ თქვენ შეკითხვაზე, თქვენ დასვით ეს შეკითხვა, რომ რას გვთავაზობს თავრობა იმისთვის, რომ სააკაშვილი ციხეში არ მოკვდეს? მიიღეთ თუ არა რამე პასუხი განმარტება ამ დროისთვის? ჯერ მიმდინარეობს განხილვა საფო და მე ვფიქრობ, რომ ალბათ უფრო აზრიანი იქნებოდა, რომ ოპოზიცია უფრო წარმომადგენლობით იყოფილიყო ამ თვალსაზრისით, იმიტომ რომ გაცილებით უფრო მეტი, ასე ვთქვათ, შინაარსიანი შეკითხვის დასმა იქნებოდა შესაძლებელი და ვფიქრობ, რომ სწორედ ამ კითხვა პასუხის გზით საზოგადოება იგებს უბრალოდ ძალიან ბევრ დამატებით ინფორმაციას, იმიტომ რომ აი მაგალითად იმ ნაწილში, რაც უკვე მოვისმინეთ პასუხებიდან, მინისტრის მან ციტირება გაუკეთა იმას, რომ ემპათიის და ასე ვთქვათ, მისცეს მათ შესაძლებლობა, რომ ემპათიას ემუშავა ცენტრ ემპათიას და დაედო თავისი დასკვნა. ამიტომ ჩემი შემდგომი კითხვა, როდესაც დავბრუნდები დარბაზში, იქნება მაშინ, რატო არ ითვალისწინებს ხელისუფლება, ხო, მათ დასკვნას, თუ ასე ვთქვათ, ციტირებენ ამას როგორც სწორედ ლეგიტიმურ, ასე ვთქვათ, დოკუმენტს. ამიტომ მე მაინც მიმაჩნია, რომ ყოველთვის ესეთ განხილვებში, განსაკუთრებით მათ შორის სააკაშვილისთვისაც, დღეს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა სიზუსტ ეს ინფორმაციის. რაც უფრო მეჯერ ვაიძულებთ ხელისუფლებას, რომ თქვას სისულელე, წინააღმდეგობაში მოვიდეს საკუთარ განცხადებებთან, მით ძლიერდება ჩვენი პოზიციები და ამიტომ არის მნიშვნელოვანი ესეთი განხილვა. ეხლა რაც შეეხება იმას, რომ დიახ, ჩვენს წინაშე დღეს გამოდის ადამიანი, რომელმაც დაარღვია როგორც ევროპული კონვენცია, ასევე ჩვენი კანონმდებლობა, მე ამას შეიძლება მეპარება, მაგრამ ცხადია, რომ ეს საბოლოოდ უნდა დაადგინოს სასამართლომ და მათ შორის სტრასბურგის სასამართლომ, თუ ქვეყანაში ვერ აღსრულდება შესაბამისად მართსაჯულება, იმიტომ რომ ჩვენ ყველა ვიცით, ხო, და ვნახეთ ის, რაც ვნახეთ, და ეს არის იუსტიციის მინისტრის მხრიდან გაცემული უკანონო, კიდევ ერთხელ ვამბობ, უკანონო კანონის დარღვევით გაცემული ბრძანების შედეგი. ამიტომ ჩვენ მეთოდურად უნდა ვიმუშაოთ, მე ესე მგონია, უნდა შევაგროვოთ მაქსიმალურად მასალა იმისთვის, რომ ზეწოლა გავზარდოთ ხელისუფლებაზე, იმიტომ რომ მათ შორის სააკაშვილის საბოლოოდ, ასე ვთქვათ, საკითხის გადაჭრა, და მე მინდა ხაზგასვლით თქვა, რომ ლელოს პოზიცია არის, რომ მისი სიცოცხლე და ჯანმრთელობა უნდა გადარჩეს, მიუხედავად იმისა, რომ მისი ჩამოსვლა მიგვაჩნია შეცდომად, მე არ მიმაჩნია, რომ პოლიტიკურ პროცესს რამეში, ასე ვთქვათ, დაეხმარა მაშინ, როცა მან გადაწყვიტა და რა გზითაც გადაწყვიტა ჩამოსვლა, მაგრამ დღეს ამის განხილვას არ აქვს აზრი. ანუ დღეს ჩვენთვის რომისთვისაც მიხეილ სააკაშვილი არ არის დღეს, ასე ვთქვათ, პოლიტიკური ინსტრუმენტი, ხო, ის არის ადამიანი, რომლის სიცოცხლეც უნდა გადარჩეს. ჩვენი ამოცანა არის, რომ მაქსიმალური წნეხი მოვახდინოთ გავზარდოთ ხელისუფლებაზე, მათ შორის საერთაშორისო ჩართულობით, რომ ვაიძულოთ გადარჩინოს სააკაშვილი. საერთაშორისო ასპარეზიდან ძალიან ხმამაღლა ისმის სააკაშვილის შესახებ განცხადებები, უკვე მივიდა საქმე აქამდე, ამაზე ღიად მკაფიოდ ასეთი მაღალი ტრიბუნიდან ნათქვამი რეზოლუციაში ჩაწერილი ფრაზები მე პირადად არ მახსენდება, არ ვიცით მეტი რაღა უნდა თქვა საერთაშორისო საზოგადოებამ გადოებამ, რომ მეტი აქცენტი მოახდინოს ამან ამ საქმეზე. ეს ნაწილი, ვთქვათ, დალაგდა, არის ამ ხრიდან საერთაშორისო ზეწოლა, შიგნიდანაც არის საზოგადოების გაგება, აღქმა თითქოს სააკაშვილის საკითხის და ყველა შეჯერებულია უმრავლესობა ყოველ შემთხვევაში, რომ მესამე პრეზიდენტი ციხეში არ უნდა მოკვდეს, მაგრამ აი თუნდაც დღევანდელი განცხადებები ქცევა საქართველოს ხელისუფლების, რამდენად გარწმუნებთ იმაში, რომ საერთოდ რამეს შეუძლია მათზე ზემოქმედების მოხდენა? ანუ თქვენი დასკვნა მინდა მოვისმინოთ. მე ვერ გავიზიარებ თქვენ შეფასებას. ა ვერ გავიზიარებ იმ შეფასებას, რომ საერთაშორისო წნეხი არის ადეკვატური. მე არ ვიზიარებ ამ შეფასებას. ანუ ძალიან კარგია, რომ საჯაროდ მათ შორის მიღებულ დოკუმენტებში მკაფიო ჩანაწერები კეთდება, მაგრამ საბოლოო ჯამში ივანიშვილის მხრიდან დათმობაზე წასვლა, ეს მოხდება მაშინ, როდესაც ის პირადად იგრძნობს, რომ მოუწევს ფასის გადახდა. ჩვენ ამ თვალსაზრისით, ასე ვთქვათ, კარგია, რომ კიდევ ერთხელ უკვე მეორეჯერ ევროპარლამენტმა სიგნალი გაუშვა, რაც შეეხება ივანიშვილს და მასთან დაკავშირებით სანქციების რეჟიმის შემოღებას, მაგრამ ჩვენ გვჭირდება კიდევ უფრო სერიოზული წნეხი,
და ამ მიმართულებით სწორედ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ყველა შეცდომა, ისეთი ძიმე შეცდომა, როგორიც დაუშვა ხელისუფლებამ, როდესაც გააავრცელა ეს კადრები, აძლიერებს სააკაშვილის პოზიციას, მათ შორის საერთაშორისო ასპარეზზე. და მე მიმაჩნია, რომ საბოლოოდ ამ კვანძის გახსნა მოხდება მხოლოდ შესაბამისი საერთაშორისო ჩართულობით. სხვა გამოსავალს, ასე ვთქვათ, მე აქ ვერ ვხედავ. მე ეს კითხე ზუსტად, თქვენ ახსენეთ ეს ფრაზა, რა შეიძლება გაითვალისწინოს ივანიშვილმა, რა, დაწესებული სანქციები უკვე? სანქციები მას დაუანონსეს? ხო, სანქციებს რაც შეეხება ევროპარლამენტმა დასვა დღის წესრიგში სანქციების საკითხი, მაგრამ ამ შემთხვევაში ევროპარლამენტს არ აქვს თავად ბერკეტი, რომ მიიღოს სანქციების რეჟიმი, ანუ ევროკავშირს რაც შეეხება სანქციებზე გადაწყვეტილებას იღებს ევროკავშირის წევრი სახელმწიფოები, ანუ ევროპული საბჭო. ამიტომ ჩვენ, ასე ვთქვათ, ჯერჯერობით, მე როგორც თქვი, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, შესაძლებლობების ფანჯარა აქვს მიცემული ივანიშვილს, ანუ ეს ყუფი სანქციების მიახლოვებულია მასთან, მაგრამ ჯერ არ არის ჩამოცმული მის კისერზე, ამიტომ უკაცრავად. კი ბატონო, მოგცემ საშუალებას. ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ გავაგრძელოთ მუშაობა ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან. დიდი მადლობა, სალომე. რო კიდევ უფრო, ასე ვთქვათ, აქტიურად გახდეს დადგეს დღის წესრიგში სანქციების საკითხი ივანიშვილის თვალსაზრისით, იმიტომ რომ მას სხვა, მე ამჯერა, რომ მას სხვა რაიმე ადარდებს, გარდა იმისა, რომ მასზე პირადად ვიღაცა მოახდენს ზეგავლენას იმ ბერკეტებით, რაც მას აწუხებს. კი ბატონო. და ამ მიმართულებით, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია საერთაშორისო კონსოლიდირებული მცდელობა, მათ შორის უკრაინის თანამონაწილეობაც. კი ბატონო, მოგცემთ ამას თქვის საშუალებას, გრძელი კითხვა მაქვს საკმაოდ. უკრაინის საგარეო საქმეთა სამინისტრომ დასვა ეს საკითხი მისი მოქალაქე სააკაშვილის შესახებ. პრინციპში ყველა ელჩმა, ვინც მედიას შემოხვდა ამ დღეებში, დააფიქსირა ის, რომ მივცეთ წლის დალევის საშუალება ქალდონ სალომე, მას დააფიქსირა ის, რომ ისინი ამბობენ, რომ ამ ადამიანის უფლებები უნდა იყოს დაცული ჰუმანიტარული მიზნით და სახელმწიფოა პასუხისგებელი პირველ რიგში იმაზე, რომ უზრუნველყოს მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა იქ, სადაც ის დღეს არის. და აქვე მაქვს კითხვა ასეთი: თქვენის მოინახულეთ, თქვენი პერსონალური შთაბეჭდილება გაქვთ მის შესახებ, მას დრო არ დარჩაო? ეს არის აქ პრობლემა, რასაც საერთაშორისო დასკვნის ავტორები გვეუბნებიან, ექიმები მის შესახებ. მართლა არ შევყვებით, რომ არ შევყვეთ ახლა ქართულოსნებას ამ რაღაცა სიმულაციურ დებატებში, ძალიან სოლიდური ბიოგრაფიის ფონე ექიმები ანალიზებზეთ მის ჩხილის დასკვნების შედეგად, დებენ დასკვნას, რომ ეს ადამიანი შესაძლოა იყოს მოწამლული, ყოველ შემთხვევაში ტოქსიკური ნივთიერებები აღმოჩნდა მის ხელში. თუ მას დრო არ აქვს, ქალბატონო სალომე, და ეს ბერკეტები შესაძლოა ასე სწრაფად არამუშავდეს სანქცირებასთან დაკავშირებით, რამე სხვა მექანიზმი რჩება თუ არა? კიდევ არ ვიცი, მე მიჭირს ამის წარმოდგენა, მაგრამ რა მექანიზმი რჩება იმისთვის, რომ ქართული ორცნება დარწმუნდეს ამ გადაწყვეტილების აუცილებლობაში? ხო, იცით რა, მე მოვინახულეს მიხალ სააკაშვილი და ის გამოიყურება ძალიან დასნეულებულად და მძიმე, და ეს საზოგადოებამაც ნახა. მექანიზმი, რაც რჩება იმისთვის, რომ სააკაშვილის სიცოცხლე გადარჩეს და სწრაფად, ეს არის სასამართლოს გადაწყვეტილება, ხო? ამიტომ ახლა სასამართლო არის ჩანიშნული მომავალ კვირას. ჩვენ ვამბობდით და კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ მიმაჩნია, რომ ყველაზე სწორი გზა ივანიშვილისთვის, რომ ეს მისთვის ძალიან დიდი პრობლემაა, იმიტომ რომ პრობლემაა მისთვის ეს საკითხი, ანუ ვერ ჩაივლის, არავინ არ უნდა მოიტყუოს თავი, რომ არ არის ივანიშვილისთვის სააკაშვილის შესაძლო გარდაცვალება სერიოზული პრობლემა. ამიტომ ყველაზე მარტივი იქნებოდა, რომ სასამართლოს მიეცეს შესაძლებლობა, მოიქცეს ისე, რომ გადაარჩინოს ამ ადამიანის სიცოცხლე, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც არ ვიცი, აგერ იუსტიციის მინისტრი პარლამენტში ციტირებს, რომ მისცა შესაძლებლობა დამოუკიდებელ ექსპერტიზას, საერთაშორისო ექსპერტიზას ემუშავა და
ხელისუფლებას რა არჩევანი აქვს, ხო? ან ერთი რომ ამ ექსპერტიზის დასკვნებს ენდოს და მაშინ ეს დასკვნები უნდა იქნას ასახული სასამართლოს გადაწყვეტილებაში, ან უნდა თქვას, რომ ეს არენდობა ამ ექსპერტიზის დასკვნებს და ალტერნატიული ექსპერტიზა მოითხოვოს, ხო? სხვა ხო არ არის აქ, რა შეიძლება იყოს პასუხი? დევს დასკვნა, რომ ეს ადამიანი დაიღუპება, არის სავარაუდოდ მოწამლული და ჩვენ მიგვაჩნია, რომ სასწრაფად უნდა გადაყვანილი იქნას სამკურნალოდ. ახლა მოსამართლეს ან უნდა მიეცეს შესაძლებლობა, რომ ამ დასკვნით ხელმძღვანელოს, ან ხელისუფლება მაშინ უნდა აირჩიოს, რომ მართოს ეს სასამართლო სისტემა და მოითხოვოს ალტერნატიული რაღაც სხვა დასკვნა და თქვას, რომ ამ დასკვნას არ ვენდობი, ხო? და როდესაც ჩვენ ხედავთ, რომ გადაწყვეტილება არის ერთადერთი ის, რომ მაქსიმალურად გამოიყენონ სააკაშვილის პატიმრობის მდგომარეობა საკუთარი, არ ვიცი, რაღაც ძალიან ავადმყოფურად გაგებული ჩემი აზრით პიარისთვის, იმიტომ რომ მე არ მაქვს ესეთი ცუდი შთაბეჭდილება ქართული ოცნების ამორჩეველზე, რომ მათ მოწონთ ის, რაც იხილეს. ამიტომ მე არ ვიცი, ვიზე არის გათვლილი, როდესაც ესეთ წარმოუდგენელ რამეს აკეთებს ხელისუფლება, როგორც ჩვენ ორიგინალს წინ ვიხილეთ. იმიტომ რომ ამითი განხიბვა კი არა და როგორ გითხრათ, ფიქრობ, რომ ნებისმიერ ნორმალურ წესიერ ადამიანს მნიშვნელობა არ აქვს ის უჭერს ხარს, ალბათ ochonda adekvaturi reaktsia, kho am kadrebze da es daugundeba bumerangivit kharto. Chirad miutiteben, rom ertaderti visats am kadrebis nakhva ukharia, es aris Putini, romlis piratrat gamotsxadebuli qavda, romosats piratrat Saakashvili, moçamblis versiats tu is dadastorda akamde midis da bolo kitkva maqs tkuentan, Haagis sisqlis samartlis sasamartlos gamodzieba dasrulda am etapze 2008 qlis agustos omze da ik ar aris artserti kartveli samkhedro nakhsenebi gamodziebis protsesshi pirikit ოკუპანტები და დე ფაქტო მარიონტოლი მთავრობის წარმომადგენლები არიან, ვისაც ჰაგის სისხლის სამართლის სასამართლო დაკავების ორდერებს გასცემს. აქ მინდა კითხოთ, ხო, ეს არის ძალიან კარგი პასუხი ვლადიმერ პუტინს და ხო, ეს არის პასუხი ვლადიმერ პუტინს და მის მოკავშირე ხელისუფლებას ქართული ოცნების სახით, იმიტომ რომ ქართული ოცნება დგას ამ პროპაგანდაზე, ხო, ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ საბოლოო ჯამში ერთადერთი, რაზეც ეს ხალხი ლების მანძილზე დგას, ეს არის პროპაგანდა იმის, რომ 2008 წელს საქართველოს რაღაცა დააშავა, რომ ჩვენმა სახელმწიფომ რაღაც გააკეთა არასწორად და ეხლაც ამას საუბრობენ კობახიძემ სულ რამდენიმე დღის წინ. კიდევ ერთხელ მოიხსენია 2008 წელი, როგორც მიხელ სააკაშვილის, ასე ვთქვათ, დანაშაული, ხო? გავიხსენოთ. ამიტომ კიდევ ერთხელ მოხდა პასუხის გაცემა ვლადიმერ პუტინისთვის და ქართული ოცნებისთვის და დიახ, მე აბსოლუტურად ვიზიარებ იმას, რომ ერთადერთი ვინც დღეს არის კმაყოფილი იმით, რა მდგომარეობაში არის მიხელ სააკაშვილი, ეს არის რუსეთი, ვლადიმერ პუტინი და რუსეთის პროპაგანდისტული არხები, რომელიც ტირაჟირებას უკეთებენ ამ კადრებს და აქაც ძალიან ნათლად ჩანს რეალურად სად დგას ქართული ოცნება. დიდი მადლობა. ბოლოს მოკლედ ბადრი ჯაფარიძე და ბაბუკა ხაზარიძის ხაზარაძის პროცესი იყო დღეს ბოლო ჩანიშნული. პრინციპში ელით თუ არა ასეთ სცენა არ სიყოფი ჟურნალისტები გვიყვებოდნენ, რომ ყველა სცენარისტვის ზადარიან ხაზარაძე ჯაფარიძეო, კიდევ მორიგი პოლიტპატიმრების გამრავლების გზით წავა ქართული ოცნება, როგორ გონიათ? არ მინდა ახლა წინასწარო თქვა რაიმე, იმიტომ რომ გადაიდო გამოცხადება გადაწყვეტილების 20-იანურამდე. ერთი რამ არის ფაქტი, რომ ბადრი და მამუკას პოლიტიკური დევნა არის უკვე დადასტურებული, მათ შორის ევროპარლამენტის რეზოლუციით. არანაირი სხვა საფუძველი არ არსებობს და სამართლებრივი აბსურდია ეს, ასე ვთქვათ, საქმე საერთოდ. ამიტომ რა გადაწყვეტილებაც არ უნდა გამოიტანოს, ასე ვთქვათ, თუ ეს არ იქნება გამამართლებელი გადაწყვეტილება, გაგრძელ დება დავა მათ შორის საერთაშორისო შესაბამის ფორუმებზე. მაგრამ ვერ გამოვრიცხავთ, ხო, ვერაფერს, იმიტომ რომ ამ ხელისუფლებამ პოლიტიკური დევნა, ოპონენტების სამართლებრივი დევნა, ოპონენტების აქცია ჩვეულებად, წეს ჩვეულებად. ამიტომ გაველოდოთ სასამართლოს გადაწყვეტილებას და გამოჩნდება შესაბამისად ამაზეც, ასე ვთქვათ, რა გეგმა აქვს ივანიშვილს, ის იღებს რეალურად გადაწყვეტილებას, ხო? დიდი მადლობა. სალომე სამადაშვილი გვერთვებოდა და პირ ეთერში.